გავაშვიდობთ. საქართველოს ოფიციალური ვიზიტით ევროპის საუნივერსიტეტო სპორტის ასოციაციის პრეზიდენტი ალბერტო გალტიერი ჩამოვიდა ვიზიტის ფარგლებში. გალტიერი ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტს გიანაცოშვილს და სპორტის მინისტრ ლადო ვარძელაშვილს შეხვდა. Europa sa Universiteto Sportis Asociaciei, prezidenti Tbilisi Gamtenisa, Chamo Prinda de Tauda Pirulat, Sakartolo Seremoni Olimpiuri Comitatis Prezidenti Gianatsulishul Shehda. Shehodrazem Harev, ma Sakartolo sa Universiteto Sportis Aheobabis Gamitare Bazei sa Obres. Europa sa Universiteto Sportis Asociaciei au silbat upro, ce droti tenam șom lips cartul în Harestan, eta Sakartolo și sa Universiteto Zogadat Sportic ide upro Gamitardes. Orieta Stutmeta Sakartolo și Europa sa Ahalgazduli Olimpiuri Festivali Gaimarteba. Studierum cartolebi, sportis ganutarebis, sorgzazet ganas. Sa universiteto sporti ertertis saputzuelia, sa eto sportis ganutarebis, da bunebrevi olimpiuri komiteti, zalian dit kuradrebas akses amimartulebas. Eronului olimpiuri komiteti dan Alberto Galtieri da Tbilisi mastan ertat chamosuli Europis sa universiteto sportis asociaciis generaluri mdivani sakartvelo sportisa da akhalgazrdobis sakmeta ministrma miigo. 2015 წლამდე, რომელიმე სოფლიო დონეზე ტარდება დაახლოებით 16-მდე სხვადასხვა ტურნირი საუნივერსიტეტო სპორტის სახეობებში და მე ვფიქრობ ერთ-ერთი მათგანი საქართველოსთვის ძალიან კარგი იქნებოდა, რომ საქართველოს ჩატარებულიყო. Sportis ministrisa da Alberto Galtieri შეხვედრაზე გადაწყდა, რომ მოახლოეს წლებში საქართველოში რომელიმე მნიშვნელოვანი უნივერსიადა ჩატარდება. Დიდი ალბათობი თბილისი 2012 ან 2013 წელს ევროპის უნივერსიადას უმასპინძლებს. თამაშების უმეტესი ნაწილი სპორტკომპლექს არენაზე გაიმართება. დამოუკიდებლობის შემდეგ ესეთი სტუმარი ალკოლია სტუდენტურ სპორტს. რა თქმა უნდა დამატებითი სტუმულია, რომ უფრო და უფრო განვითარდება საქართველოში სტუდენტური სპორტი. Upro meti studenti ჩაერთვება studentul sportului, upro meti concurenția იქნება. Დღის ბოლოს Galtieri parlamentul sportului და ახალგაზრდობის საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარეს Gheorghe Asanidze შეხვდა. Სამახსოვრო საჩუქრების გადაცემის შემდეგ მხარეებმა მნიშვნელოვან თემებზე ისაუბრეს და შეთანხმდნენ, რომ საქართველოში საუნივერსიტეტო სპორტის სახეობებს მომავალში უფრო მეტი ყურადღება მიექცევა. Მისი გამოცდილება ძალიან გამოადგენდა ქართულ საუნივერსიტეტო სპორტს. Რა თქმა უნდა, ჩვენ გვექნება სისტემატური კავშირი და იმ სამომავლო გეგმებზე თუ თანამშრომლობის რომელი მიზანს აირჩევთ, პროფილს აირჩევთ, ამას ჩამოვაყალიბებთ. Საქმიანი შეხვედრების დასრულების შემდეგ ევროპის საუნივერსიტეტო სპორტის ასოციაციის პრეზიდენტმა ძველი თბილისი მოინახულა. Galtieri საქართველოს დღეს გვიან ღამე დატოვებს, ხოლო თუ რომელ საერთაშორისო ტურნირს უმასპინძლებს თბილისი, ამის შესახებ ცნობილი უახლოეს მომავალში გახდება.